მოგესალმებით, მინდა რამოდენიმე წინადადება ვთქვა იმასთან დაკავშირებით, რომ ახალი კონცეფციის თანახმად ერთ ქალაქში ერთი ფაკულტეტი, ანუ სპეციალობა გამოხერხდა საბოლოო ცოტა შესწორებული მიღებები მიმდინარე წელს 2026-ში საბაკალავრო და სამაგისტრო პროგრამებზე და იქ პატარა ცვლილებები შევიდა. რამოდენიმე პროგრამა, ორი პროგრამა ამოიღეს ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტში. ერთი პროგრამა ინგლისურენოვანი დაუმატეს ილიას უნივერსიტეტს, რაც ძალიან კარგია, მაგრამ არავითარი ცვლილება არ მოხდა სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში. სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტი არის ერთადერთი უნივერსიტეტი, რომელსაც საერთოდ არ ექნება მიღება 2026 წელს სამაგისტრო პროგრამებს. ეს იმის ფონზე, რომ სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტი კლასიკურ უნივერსიტეტებს შორის საქართველოში, ჩემი აზრით, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის და ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის შემდეგ არის პოტენციალით მესამე. ამ პროგრამების გამოცხადებული ესე იგი მისაღები კონტინგენტის ბაკალავრიატში და მაგისტრატურის შედეგად სრული კატასტროფა ელოდება სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტს, განსაკუთრებით ორ ფაკულტეტს. ასე მაგალითად, სამართლის და დიპლომატიის ფაკულტეტზე, რომელიც დღეს არსებობს სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში, მიღება არ იქნება საბაკალავრო და სამაგისტრო პროგრამაზე სამართალის სპეციალობა. რაც გამოიწვევს უკვე პირველ სემესტრში, ანუ 26 წლის სექტემბრიდან, როცა უნდა შედგეს დატვირთვები, ბაკალავრიატში 2 შტატით შემცირებას, მაგისტრატურაში ასევე 2 შტატით შემცირებას. ანუ ფაკულტეტს უკვე პირველივე სემესტრში შეუმცირდება 4 შტატი. დღეს არსებობს 24 შტატი პროფესორების და შემცირდება 4-ით, გახდება 20, ანუ 16%. ეს ერთ სემესტრში. კიდევ უფრო დიდი კატასტროფა ელოდება ბიზნესის და სოციალურ მეცნიერებათა ფაკულტეტს, სადაც მიღება არსებული 6 საბაკალავრო პროგრამაზე და 6 სამაგისტრო პროგრამაზე არ იქნება. რაც გამოიწვევს უკვე ბაკალავრიატში ამ ფაკულტეტზე შემცირებას პროფესორების 10 საშტატო ერთეულით, მაგისტრატურაში 12 საშტატო ერთეულით. ანუ შემცირება უკვე პირველივე სემესტრში მოხდება 22 შტატი. დღეს ფაკულტეტზე არსებობს 67 შტატი, შემცირება მოხდება 22 შტატით, ანუ 33% და დარჩება მხოლოდ 45 თანამშრომელი. მე არაფერს არ ვლაპარაკობთ, რომ ეკონომიკის სპეციალობებზე მათემატიკის საათები რომ არსებობდა დაახლოებით 1 შტატით, ეს გაუქმდება და ეს დაარტყამს მათემატიკოსებს და ასევე უცხო ენებს, განსაკუთრებით ინგლისურს, რომელიც ყველა სპეციალობაზე იყო ორივე ფაკულტეტზე და ესე შემცირდება. ჩვენ გავაგრძელებთ სხვა ფაკულტეტების ანალიზს, რა ელოდებათ მიმდინარე წლის სექტემბრიდან, მაგრამ უკვე ეს მეტყველებს იმაზე, რომ ესე იგი ამ ფაკულტეტზე არსებული და საერთოდ უნივერსიტეტში დღეს პროფესორები უნდა დაფიქრდნენ იმაზე, რომ ეს ესე იგი რეფორმა მათთვის არის სასიკვდილო. ამავე დროს ადმინისტრაციის ზოგიერთი თანამშრომელი საუბრობს, რომ არც ერთი პროფესორის შტატი არ შემცირდება და ყველა დარჩება თავის ადგილზე. ეს შეუძლიათ ელაპარაკონ იმ ადამიანის, რომელიც შეკრება არ იცი. ის რომ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში
შეიძლება სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის იურისტები დაუშვათ მიიღონ მონაწილეობა კონკურსში და იმის გათვალისწინებით, რომ საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტშიც გაუქმდა მიღება სამართალში და იქ არსებული პროფესურა ყველა წავა, რა თქმა უნდა, ყოველ შემთხვევაში უმრავლესობა კონკურსში მისაღებად. შესაბამისად, ჩემი აზრით, სამწუხაროდ, სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის იურისტები ალბათ ვერ გაუძლებენ კონკურსს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში. ასევე იგივე ეხება ჩვენს ეკონომისტებს, სოციოლოგებს და ფილოსოფოსებს. ამიტომ ეს სიტუაცია არის ესე იგი გათვლილი იმაზე ნელ-ნელად ესე იგი მომაკვდინებელი ნაბიჯები გადაიდგას სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის შედარებით ნელად, მაგრამ მაჩვენებლები უკვე გიჩვენებთ, რომ თლად ნელა არ არის შემცირებისა და პროფესორ მასწავლებლების შემცირება, სტუდენტების რაოდენობის შემცირება და სოხუმის აფხაზეთის ცხინვალიზაცია მოხდეს. ანუ მოგესწრება სამწუხაროდ დღეს ცხინვალის რეგიონის ქართველების არც ერთი ინსტიტუტი, უნივერსიტეტი არ არსებობს, უკვე ეგრეთ წოდებული, ყოველ შემთხვევაში მთავრობაც არ არსებობს და არ არის პრობლემა. იგივე უნდა დააყენონ, იგივე გზაზე უნდა დააყენონ აფხაზეთის ესე იგი სტრუქტურები, მათ შორის უმაღლეს საბჭო, მინისტრთა საბჭო და უნივერსიტეტი. მთავარი ბმა აფხაზეთში ჩვენი მშვიდობიანი დაბრუნების არის სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფილიანის დარჩენას, პირიქით გაძლიერებას, რასაც ჩვენ ვერ ხედავ პირიქით ხდება სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის კულტურულად, ვთქვათ ასე, ესე იგი მილევად რეჟიმში გაშვება, რათა ესე იგი გარკვეულ ძალებს ჩრდილოეთში და უშუალოდ სოხუმში ეს გაუხარდეს. ჩვენ გავაგრძელებთ ასევე სხვა ფაკულტეტების მომავლის ესე იგი პერსპექტივაზე საუბარს. დღეს მხოლოდ ეს იყო.